გადონებოდა კალმადონებო როგორც გესმით და როგორც ხედავთ საოცარი ულამაზესი უმაგრესი გოგონა ყავს სტუმრად ქალი მითი ქალი ლეგენდა სხვა შეჯურს მე ძალიან მიყვარს ეს ადამიანი არაჩვეულებრივი მომღერალია ფანტასტიკური ადამიანია და რაც ყველაზე მთავარია უმაგრესი პედაგოგია არა გიორგი მშვენიერაძეზე არ ვლაპარაკობ მხოლოდ და მხოლოდ საუბრობ თამუნა ალადაშვილზე როგორ ახარ ჩემო ძვირფასო ძალიან კარგად საოცარი წარდგენის შემდეგ რას ამბობ ჩემო რამე ტყვილი ვთქვი რამე ტყვილი ვთქვი მაგრამ მადლობა ხო აი ესეთი საოცარი ულამაზესი არ არსებობს დავინახე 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 და ეს ბეჭედი ვისია ო ეგ ბეჭედი ვისია ვისე მოგილოცო თუ რა ვქნა ნუ თითქმის აა მაშინ მოიცადე ერთ სამ და აი ისიც ეს აპლოდისმენტები არა გაძურა რეკლამა არ გადავრიო რას ლაპარაკობ რეკლამა კი არა აი ეს აპლოდისმენტები შენ ჩემო ძვირფასო თამარ აი ზუსტად ასეთ სიახლეებზე მინდა ლაპარაკი ახალ ეს დიდი დავინახე მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ ჩვენი მსმენელი მოწყურებული იყო შენს ახლად შექმნილ ნაწარმოებს შენს ახლად შექმნილ სიმღერას რომელიც შენ მიერ იყო ჩაწერილი მაგრამ ეს ყველაფერი ცოტა მოგვიანებით რაღაც ესე ნახევარ საათში მაგრამ მანამდე მომიყევი როგორ ახარ ვარ ძალიან კარგად მადლობა სამყაროს, მადლობა ხმებს, მადლობა ადამიანებს, ვინც ჩემს გარშემო ესეთ დიდ თბილ ენერგიას ქმნის და მათ წყალობით მე ვარ ძალიან კარგი. თუმცა ერთი ცუდი რაღაცა შეგემთხვა და ეს უნდა ვთქვა. ო, ეგ ცუდი რაღაცა ძალიან მინდა რომ დავივიწყო, მაგრამ არ მავიწყებს და მახსენებს ყოველდღე თავს, იმიტომ რომ მე საჭიროება ეს ჩემი საყვარელი გიტარა, რომელიც ესე სამწუხაროდ მომპარეს საკუთარი სახლის ეზოდან. კი ბატონო, დადებითი რა არის მაგაში, იცი? ესე იგი, აი მუქი ფერების წარმომადგენელ ბატონებს უყვართ სიმღერა და დროსტარება და ამიტომ წაიღეს გიტარა. ეს სიმღერაში გამოიყენებენ იმღერა. ხო და ჯილდო მათ, მაგრამ მე მინდა ბატონებო, ან ქალბატონებო, ვინც ესე იგი ჩვენი გიტარა ასე ვთქვათ, მიითვისეთ, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო თამუნა ალადაშვილის გიტარა. ჩემო ძვირფასებოდ და რა ვიცი თუ დაგვდებთ პატივს და დაგვიბრუნებთ ბედნიერება იქნება ნამდვილად. მითხარი თამარ, ეხლა ხან ჩამოხვედი შენ გასტროლიდან? კი ბატონო, ამერიკაში იყავი. აბა მომიყევი ამის შესახებ. ჩავატარეთ ორი სოლო კონცერტი. რა მაგარია, სად? ფილადელფიაში და ნიუ-იორკში. რა მაგარია. კი, ნახოთ გაზაფხულისთვისაც რაღაცები იგეგმება კიდევ ესე შორეულ ქვეყნებში და ვიშ გაზაფხული მოსულა. ძალიან კარგად ჩატარდა ორი ღონისძიება, სავსე იყო დარბაზები, ძალიან მარტო იყავი თუ? მარტო ვიყავი საქართველოდან, იქ ბუსო მშვენიერაძე იყო ერთ-ერთი მომღერალი, ირაკლი შარაძე პიანისტი, ვანო სნოველი, მოვიკითხავ აუცილებლად საოცარი მუსიკოსები, საოცარი ადამიანები. ჩვენგან აპლოდისმენტები. ირაკლი რუსიაც იყო, კალიფორნიიდან ჩამოვიდა საქართველოს და დიდი მადლობა მას. ვინ ჩამოვიდა? ირაკლი რუსია, რომლის სიმღერაც მე მგონი უკვე გაქვს თქვენ თუ არ ვწდები აფხაზეთზე. ძალიან კარგი მომღერალია, იქ მოღვაწეობს, მოვიკითხავ მასაც. ამერიკაში მოღვაწეობს? დიახ. რა მაგარია, რა ბედნიერებაა. ძალიან ბევრ კარგ ქართულ საქმეს აკეთებს და რა ვიცი, აი ვაშა ამახალ საქართველოს, ვაშა შენებას. კეთილი და პატიოსანი, ძირითადად შენი სტილის მომღერლები იყვნენ, ეს ხა ვინ ჩამოთვალე მე მაპატია, არ ვიცი. და ამიტომ ლაპარაკობ. სხვათა შორის, კი, ქართულს მღერიან, სტილისებურად ბუსოს რეპერტუარი განსხვავდება, ანუ შეიცავს ყველანაირ ჟანრს და შევასრულეთ დუეტებით, შევასრულეთ ცოცხლად როიალთან სიმღერები. მიახლოებით რამდენი ხანი იყო? პროგრამა იყო 1:30, 2 საათი. ძალიან ისეთი მსუყე პროგრამა გვქონდა, იყო პირველი ნაწილი და სხვადასხვა ისეთი ლუქით, კავებით ვიყავი წარდგენილი. რა მაგარია. ბატონო, სხვადასხვა ეს ინტერვიუ მე აუცილებლად დაიდება ჩვენ საიტზე და მე ძალიან მინდა გთხოვო აი კავებით და სურათებით და ამ შემდეგ გადმოუგზავნო ჩვენს ადმინს. ძალიან დიდი მადლობები მითხრეს სხვადასხვა ამისთვის, იმიტომ რომ საქართველოდან რო ჩამოდიანო ჩვენთან მომღერ
ძაღლები. ამის ფუფუნება არ გვაქვს, რომ მოდიან და ანუ შენ ტრადიციული მე ტრადიციული სამოსითაც ვიყავი, იმიტომ რომ ყოფილი იყო ესე პროგრამა ქართული სიმღერების, ეს ტრადიციული სიმღერების პროგრამა ცალკე მქონდა, თანამედროვე სიმღერების პროგრამა ცალკე, დუეტები ცალკე და ასე სხვადასხვა ხასიათობრივად ესე დავყავი კავებიც. ანუ ესე ჟანრობრივად უფრო ფართო მასშტაბის ეს იყო რა კარგია, რაბენი როგორ შეხვდა მაყურებელი ქაურობა? ძალიან ძალიან დადებითად. ემიგრანტები ძირითადად. ემიგრანტები ძირითადად, მაგრამ იყვნენ ჩემი ამერიკელი მეგობრებიც, მსმენელები, რომლებმაც YouTube-ზე აღმომაჩინეს და ესე არც ველოდებოდი მართალი რომ გითხრათ და იყვნენ ესე ოჯახებით წარმოდგენილნი. ვა, რა მაგარია, ძალიან კარგი. ესე იგი ავტოპარტიც იქნება, ავტოპარტიც იქნება. რა თქმა უნდა, ვიცეკვეთ, ქართულიც ვიცეკვეთ ჩემს მეგობართან ერთად. ერეკლე გამყრელიძეს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, მოცეკვავია ისიც და ესე ექსპრომტად რაღაც რაღაცები იქვე მოხდა. ძალიან კარგი, ძალიან დიდი ბედნიერება ამის გაგონება, რომ ჩვენი ემიგრანტები ნამდვილად უშვენობას არ განიცდიან. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ბევრი ის ადამიანი, რომლებიც საქართველოდან იღებს ტრამპლინს, უცხოეთშიც ასეთ წარმატებას აღწევენ. და მოვიკითხავ ბოდიში, ვისარგებლებ ამ მომენტით მანანა ელიაშვილს, იმიტომ რომ ეს ადამიანი იყო ამ ყოველფრის სულის ჩამდგმელი და ძალიან მიყვარხარ მანჩო. მანჩო, მარტო თამარს კი არა, ჩვენც გვიყვარხარ. ნამდვილად. ვაშა ამახალ საქართველოს, ვაშა შენებას. თამო, ხوار მოიწმინე. არა, მომაწყენს. კეთილი და პატიოსანი. მე ვიცი რომ ცვალებადობა გაქვს, ესე იგი ცხოვრებაში. უკეთესობისკენ. დიახ. მოიცადე ერთუთი რა, ფუი თვალი არ გეცეს. ასე დაამგარად. მითხარი. ერთი სიტყვა გითხარ, კაი, სახელს დაგვალს, ნუ გაგვიმხე, ნახე. ყვითელი პრესა რო აბაგოგონოთ რა. ყვითელი პრესასთან ბოდიში მომითხოვია, მაგრამ მოკლედ დიდი ხანია ვარ ძალიან ძალიან შეყვარებული ორ მხრივად, რა თქმა უნდა. რა კარგი ამბები, ვინ არის ბედნიერი? აი, ეს ბედნიერი არის. ნუ გასაგებია, ჩვენი სფეროს წარმომადგენელია თუ სხვა? არ არის, ჩვენი სფეროს წარმომადგენელი, იურისტია. აჰა. და ძალიან უყვარს ჩვენი სფერო. რა თქმა უნდა, ჩემი გადმოსახედვით. რა თამდაბალი ხარ თამა? არა, როცა მას ეხება საქმე, თამდაბალი ვეღარ ვარ ხოლმე, იმიტომ რომ ისე ძალიან ვუყურვარ თავი დედოფალი მქონი. მა ასეც უნდა იყოს, ჩემო ძვირფასო. ხო იცი ყველაზე მთავარი რა არის? თუ გინდა რომ იყო მეფე, მინიმუმ დედოფალი მაინც უნდა ყავდეს და უნდა ადიდებდე მას. ასე იყო. და მე ვაპირებ მის დედოფლობას. აუცილებლად იქნები მისი დედოფალი დარწმუნებული, თუმცა ეს რო შემოვედი, აი პატარა რაღაცა, აი ესეთი რაღაცა პეცი იყო უკვე შენში, შეცვლილი იყო და იურიდიული სახით დავინახე ეს ამბავით ჩემო ძვირფასო. ესე იგი. ა პიჯაკი ხო? არა კაცო, პიჯაკი არა, ბეჭედზე ვლაპარაკობ შეოჯახაშენებულო რა, ოქრაღა მეტი რა გავაკეთე. კეთილი და პატიოსანი, მითხარი, რამდენად გეხმარება შენ სფეროში? რამდენად მხარს გიჭერს, აი თქვა სიტყვაზე შენი? ყველანაირად, ყველანაირად, იმიტომ რომ აი ძალიან დიდი ძალა, როცა ადამიანი გიდგას გვერდში სიტყვით პირველი. აჰა. როცა გრძნობ, რომ მას შენზე მეტად უხარია შენი წარმატება. ამერიკაში რომ მიუფრინავდი, ზუსტად მაშინ გამატანა. ხო და შორს მიდიხარ და დაბრუნდიო. ო, როიცოდეო, ხო, აკავარ და გელი. აკავარ და გელოდებია, ხა და. კეთილი და ბაცო, რამდენი ხანია ერთმანეთს იცნობთ? 10 წელია. ლაშა ტელეფონი დაუვარდა შეოჯახაშენებულ. 10 წელია, გას იცნობ და ახლა მოძა ბეჭედი? ბეჭედი. დენჯერ მომწამარეს ან მეცალა. ერთი ბოდიშიხი რა, თამარის რჩეულს მინდა მიმართო. კაი გაძლება ქონია ძალიან. ეს ტაში შენ ჩემო ძმაო. აი ესე ლამაზად და გემრიელად. თამარ, მე მინდა მოგილოცო შენ ეს წარმატება, ეს პირად ცხოვრებაში წარმატება და ყველაზე მთავარი რა არის, იცი, ყველა დიდი ადამიანის უკან უფრო დიდი ადამიანი დგას, ამიტომაც მას ახლა ეს ხუმრობით იყო რა თქმა უნდა გაძლება და რაღაცა და ამბავი, მაგრამ მას ძალიან დიდი ენერგია მართებს იმისათვის, რომ შენი სახელი უფრო წინ და წინ წაწიოს და დაწყებული აქვს ეს საქმე როგორც ვათქვა, იმიტომ რომ ღიმილი ასეთი ფართო მასშტაბის შენ რო გაქვს ახლა, ხო? ჩვენთან კარგახანი არ ყოფილა ჩემო. ძალიან დიდი მადლობა და მადლობა მას. მადლობა მას ნამდვილად. ყველაზე მთავარი რაც მინდა თქვა, რომ თამარი ფაქტურად
მეპატიება, სამსახურიდან არ გამაგდებენ ზუსტად ვიცი, მაგრამ სამხედროს მაინც მომარტყავენ. ესე იგი, სტუდია თამარის, რომელიც აი ესე წარმატებულად შრომობს, ფუნქციონირებს და უკვე 100-ზე მეტი ბავშვი ხავს. ნამდვილად, ნამდვილად და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით, ეხლა გაკვეთილები აქვს და მიყვარხართ ბავშვებო, ჩემი თორდელები. გაიხარე და გემრიელი ლუკმა, რომელიც გარეშეც ჩვენთან არაფერი არ ხდება, ჩემო კეთილოდ, ჩემო ძვირფასო. სიყვარულის სადიდებელი, რომელსაც ქვია შენ ისევ მოხვ მე ვიდა და მაგია. აჰ, მე ვიდა. აბა, მუსიკის ავტორი ვიცი რომ შენ ხარ? კი, ტექსტის და მუსიკის ავტორი გახლავართ მე. გიტარა ხვიჩა მაღლაკელიძე საოცარი როგორ მიყვარს და ზაზა გოჩიტაშვილის არანჟირება დანარჩენი ყველაფერი ზაზამ გააკეთა, ჩაიწერა ზაზასთან და მოვიდა თქვენამდე. კი ბატონო, სად დაიბადა ამ სიმღერის იდეა? მე მგონი პანდემიის ჟამს. პანდემიის ჟამს, ნამდვილად, პანდემიის დროს დაიწერა სახლში, ესე თბილად კვილად მონატრებულზე. მონატრებულზე. მოდი წარმატება უსურვოთ ამ სიმღერას. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი სიმღერა გაქვს კიდე შემოდებული თაროზე და ნელ-ნელა ახორციელებ ამ ბავშვს. აი ეს ორი სიმღერაც ჯერ არსად არ მქონდა ნამღერი, არც ჩანაწერი არ იყო, ამიტომ თქვენთან თითქმის სამი სიმღერა მოვიტანე ეს. თამარ, მე წარმატებები მინდა გისურვო. იხარე, იმრავლე, იბედნიერე, ძალიან ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, ძალიან მაგარი მომღერალი ხარ და ფანტასტიკური მუსიკოსი ხარ. გარდა ამისა, არაჩვეულებრივი პედაგოგი ხარ და მე მინდა შენ აპლოდისმენტები. მადლობა დიდი. ხო, ამ ყველაფერთან ერთად მე მინდა გთხოვო შენ რომ ქორწილი არ გამოგვაპარე. დედა, ეს რა ვთქვი, კაცო, არა, ქორწილი სადღაა? ქორწილები ჩემო ძირფასებო. ასე და ამგვარად, მაშასე თამუნა ალადაშვილი შენ ისე მოხვალ სიყვარულის გულიდან ამონარიდი სიტყვები და ჰანგი რომელიც ეკუთვნის მას, თამარ ალადაშვილს სიტყვებით შენია. ნამდვილად, კენკი. ხვიჩა მაღლაკელიძის საოცარი თითები გენაცვალე თითებში ხვიჩაია და საზო გოჩიტაშვილის არაჩვეულებრივი ეს შეკორა, რომელიც ნამდვილად დაუვიწყარ სიმღერას წარმოაჩენს, სიმღერას რომელსაც თამუნა ალადაშვილი ასრულებს შენ ისევ მოხვალ. მადლობა თამარ. მადლობა თქვენ. იხარე, იმრავლე. არ დაიდარდოთ. ნამდვილად არ უნდა დავიდარდოთ. ბატონებო და ქალბატონებო, მე შემდეგ ორ შაფათამდე გემშვიდობები თქვენთან ერთად. თქვენი ლაშარამიშვილი იყო ის მუხტი, რომელსაც ჩვენი ტალღა გაძლევთ, ყოველთვის შეინარჩუნეთ, იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად მალე მოვალთ. მე მეპირადა ხვალდილი დაგმიქნები და თქვენი არ ვიზღლა. ჯამრთელობა. აბა, ჰედა, აბა ჰო. დროებით.